ეს გასწავლთ ესეთი მეხატის დახატვას. შემოხაზავთ ესეთი ორ ბურთს, შუაში ესე გაუსვათ ჯოხს, ამ ჯოხზე გააკეთებთ ესეთ მრგვალ თავებს, ესე დიდ თავებს. აქ მექნება ესეთი კისერი და აქ იქნება ესეთი კანი, ესე, აქაც ესეთ ფორმას დახატავთ, ეს მარტივად რო იყოს დასახატი, ესე. აქ დავხატავთ, დავუშვათ ესეთ კაბას და აქ იქნება უკვე ესეთი ფეხები. დავხატოთ თმებს უკვე სურვილისაა, ვისაც როგორი თმები გინდათ რომ დახატოთ. და კამერას გავასქერებ. და დავიწყებთ უკვე გაფერადებას. პირველ რიგში ეს გავაფერადებ. სხვა იქნება ბასეინი, იქნება თუ მდინარე, ესე ლურჯად. აი ზოგ მონაკვეთში ესე გავამუქებ. გავაფერადებ აი ესეთ სახეს, აი ამ ფერებში. შეგიძლიათ დავუშვათ ერთი გოგო უფრო მუქ ფერში გააფერადოთ, მეორე გოგო უფრო ღიაში, აი ეს დასაცმელს ესეთ დასაცმელს შავაცმევ. ესე. უკვე დავიწყებ ტანსაცმელების ჩაცმას. ესე. გავუფერადოთ. დავხატოთ თმები.
მეორეს გოგოს გავუფერდებ მოყვითალო ფერისთვისაც. და აი აქ შიგნითაც გავაფერადოთ ცისფერი დამარცხდა. დავხატოთ ახლა თვალები და წარბები. აქეთ რახან არ გვიჩანს თვალს დავხატოთ. აქეთ. ცოტა გავაფერადოთ. ჩები. თვალებიც გავაფერადოთ. ესე. და დავიწყოთ ახლა კამერის დახატვა. გააფერადეთ სასურველ ფერებში ეს კამერა. ესე ზოლა ცოტა სიმრგვალისთვის. დავხატოთ. ცოტა ზოგან შეგვიძლია კონტურები შევიტანოთ. ამაზე წერტილები დავსვათ. შეგვიძლია დავუშვათ აქეთ ესე ლაკები.